მოგესალმებით. Დღეს არის 22 ივნისი, ხუთშაბათი და გადაცემა ბიზნესი რუსთავი ორზე ტრადიციულად გაგაცნობ მნიშვნელოვან სიახლეებსა და საინტერესო ადამიანებს ბიზნესის და ეკონომიკის სფეროდან. Ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა უცვლელად 10.5%-ზე დატოვა. Ეს იმას ნიშნავს, რომ რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი არ შეიცვლება. Როგორც ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია შემცირების ტრენდს ინარჩუნებს, ტენდენციები პოზიტიურია. Რისკები კვლავ მაღალია. Გაურკვევლობის მთავარ წყაროდ კი მწვავე გეოპოლიტიკური მდგომარეობა რჩება და ცენტრალურ ბანკს ჯერ კიდევ მკაცრი პოლიტიკის შენარჩუნება უწევს. Ბანკში ელიან, რომ ინფლაცია მომდევნო თვეებში მიზნობრივი დონის ქვემოთ შენარჩუნდება. Საშუალოვადიან პერიოდში კი 3%-იან მაჩვენებლის ირგვლივ დასტაბილურდება. Ინფლაციური ტენდენციებისა და პროგნოზის გათვალისწინებით, ეროვნულმა ბანკმა გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივი გამოსვლა დაიწყო და განაკვეთი წინასხდომაზე 50 საბაზისო პუნქტით შეამცირა. Компания FS საქართველოს სპეციალურად მედიის წარმომადგენლებისთვის ახალი ბრენდის ტატის პრეზენტაცია გამართა. ტატი ქართული სიტყვა, რაც ნელი აუჩქარებელი ტემპით სვლას ნიშნავს. Სწორედ ამიტომ შეირჩა ეს სახელი ამ განსაკუთრებული გემონური თვისებების და არომატის მქონე ლუდის ბრენდისთვის. Ლუდი ტატი მზადდება შეზღუდული რაოდენობით სპეციალურ დანადგარებში. Შესაბამისად მისი ხელმისაწვდომობაც შეზღუდულია. Ლუდის შესენა შესაძლებელია მხოლოდ გუდვილისა და აგროჰაბის ქსელებში, ხოლო ჩამოსასმელი ტაატის განსაკუთრებული გემოს მქონე სითხის მირთმევა შესაძლებელი იქნება პრემიუმ ბარებსა და რესტორნებში. Ბრენდის ფორმირების და მისი ბაზარზე ჩაშვების დეტალებზე დღეს ჩვენ FS საქართველოს კორპორაციულ საქმეთა დირექტორთან ნიკოლოს ხუნძაკიშვილთან ერთად ვისაუბრებ. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოს, მადლობა ჩვენს ეთერში სტუმრობისთვის. Ძალიან საინტერესო სიახლეა ლუდი ტაატი ჩვენს ბაზარზე, მაგრამ სანამ უშუალოდ ამ ბრენდზე დავიწყებდეთ ლაპარაკს, ზოგადად კრაფტ ლუდების, ასე ვთქვათ, პერსპექტივაზე რო ვილაპარაკოთ, რატომ გადაწყვიტა კომპანიამ ამ მიმართულებით ესეთი მსხვილი პროექტის განხორციელება? მოგესალმები, კახა, ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხი დაინტერესებისათვის. Ლუდის ინდუსტრია რო დინამიურად ვითარდება, ამაზე ყველას თანხდებით, ხო? Შარშან დაახლოებით 131 მილიონი ლიტრის ბაზარი ჰქონდა, რაც წინა წელთან შედარებით 10%-იანი ზრდა იყო. Წელსაც დაახლოებით მასე მიუყვებით 3%-იანი ზრდა გვაქვს. Თუ ამ ბაზარს ჩავშლით შიგნით, ხო, არის სეგმენტები, თქვათ, არის მეინსტრიმი, ანუ ის სტანდარტული კლასიკური ლუდი, არის თქვათ ლაითი, ეგრეთ წოდებული მსუბუქი ლუდი, აი ქარვას კატეგორია მაგალითად. და ეს ახალი ტრენდია წამოსული, კრაფტ ლუდი. Კრაფტ ლუდი არის განსხვავებული ტექნოლოგიით იდეაში დამზადებული ლუდი. სხვადასხვა ტექნოლოგია არსებობს, ზუსტი ცნება, ასე ვთქვათ, კრაფტის არ არსებობს, თუმცა ეს რაღაცა ინოვაციური მიდგომები და ასე შემდეგ გემონური თვისებების უფრო წინ წამოწევა, ეს არის რეალურად კრაფტი. Რომელიც არასტანდარტული, ეს ვთქვათ, კი ბატონო, რომ შეიძლება ალკოჰოლი პირობითად ვთქვათ 5 გრადუსი კი არ იყოს, არამედ 5.5, 6 გრადუსამდე და ასე შემდეგ. Თუმცა ეს ტენდენცია წამოვიდა, ძალიან ბევრი აკეთებს, მათ შორის პატარა ლუდსახარშები და შესაბამისად ჩვენ როგორც, რა ვთქვა, პასუხისმგებლიანმა კომპანიამ გადავწყვიტეთ, რომ ეს სეგმენტი განვავითაროთ. Zogadat segmentis განვითარება ხდება, როდესაც ძლიერ ბრენდებს ქმნი, ან შემოგაქვს, ან ადგილობრივი. Ან ლიდერი კომპანია თქვენნაირი უშვებს ამ ბრენდებს ბაზარზე. პასუხისმგებლობა ავიღეთ და ვთქვით, რომ კრაფტის, ასე ვთქვათ, სეგმენტი ქართული ლუდის ბაზრის აუცილებლად უნდა განვითარდეს და შედეგად ამოუშვით. Ну, ბევრი ინდუსტრიაშია ეს, ხო, რაღაც მასობრივი წარმოება, ხშირად ისეთი ნიშური და ექსკლუზიური ტიპის ბრენდებით მდიდრდება ხოლმე დიდი კომპანიების მხრიდან. საინტერესო ინიციატივა, მაგრამ თვითონ ბრენდს რო დაუბრუნდეთ, რატომ ტაატი? რისით მასურს ბრენდს მომხმარებლისთვის ამ შემთხვევაში? თვითონ კრაფტის იდეა სწორედ ამაშია, რომ ის უნდა იყოს რაღაც გემონური თვისებები, უნდა იყოს არომატი წამოწეული წინ, რაღაც უფრო მეტად სასიამოვნო უნდა იყოს. შესაბამისად ამ ჩვენ ფოკუს ჯგუფებთან, ვთქვათ, ჩვენს მეგობრებთან, საზოგადოებასთან ბევრი ვისაუბრეთ და პრაქტიკულად მეცნიერულად მიხედვით იმ დასკვნამდე, რომ ის სიტყვა, ქართული სიტყვა, რომელიც ძალიან ძველია და დავიწყებული, შეიძლება არც ჰქონდა გაგებული დიდი ხნის განმავლობაში. ო, ლიტერატურაში არის შემორჩენილი. პრაქტიკულად ნიშნავს ესეთი ნელი სვლით, ნელი მოხმარებით,
ეს უფრო მეტი გემოვნების შეგრძნებით, აქმით, ანუ უნდა ისე ამოვნო ტატით, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან ნელა მოიხმარო, თქვა ლუდი, უცბად კი არ გადაკრა, თქვა რაღაც ვანშოთ მაგალითად, არამედ უნდა მოიხმარო, რომ მთელი ეს ამოვნება არომატის და გემოს, ორგანოლეპტიკის უნდა შეიგრძნოთ. Და შესაბამისად ეს სახელიც, თქვა რაღაცნაირად პრაქტიკულად ეს გვირჩიეს ყველამ. Კი, კარგად მოერგო ასე ვთქვათ, ხო? Თან რაღაც ეს slow food-ის კონცეფციაში ჯდება ესეთ თანამედროვე ტრენდია, ერთგვარად შეიძლება ასე ვთქვათ. აი ამ დეტალებზე რო გვესაუბროთ გემონური თვისებების და ამ არომატების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ რამდენიცაც ჩვენთვის ცნობილია პრეზენტაციაზეც იყო ამაზე საუბარი, განსხვავებული ტიპის სუიების ნაკრებია, ხო? ვიქ რაღაც ავსტრალიურიც დასახელ და ახალზელანდიურიც. აი ესეთი მიდგომები რატომ ან რა ტიპის სუიაზე გააკეთეთ აქცენტი, ხო, აქ ტექნოლოგიებიც ამაზეც რომ მეტი დეტალები გვაქვს. ქართული ლუდის ინდუსტრიაში მიღებული პირობითა ტექნოლოგიებისგან განსხვავებული ტექნოლოგიით ვამზადებთ, ეს ეხება რა თქმა უნდა როგორც ხარშვის, ფერმენტაციის, ანუ დუღილის, ასევე ფილტრაციის პროცესს, ეს არის სრული ციკლი. ხო, სპეციალურ დანადგარებში. პლუს ამას ჩვენ გერმანული ლუდის სიწმინდის კანონს მიუყვებით მაინც, რაც იმას ნიშნავს, რომ ალაო, სუია და წყალი და სხვა არაფერი. თუმცა კრაფტში მიღებულია რომ სხვა ინგრედიენტები შეიძლება იყმარო, თუმცა გერმანული ლუდის სიწმინდის კანონს ჩვენ ბოლომდე ვიცავთ და შესაბამისად ის გემოვნებული თვისებები, არომატები და ასე შემდეგ, ეს აუცილებლად ამ ალაოს, სუიისა და წყლის კომბინაციით უნდა მივიღოთ. შესაბამისად ჩვენ ავიღეთ სამი სახეობის ალაო, აი საუკეთესო ხარისხის ყველაზე ძვირი რაც იყო, თუ ეს პრაგმატულად რო ვთქვათ, და სამი სახეობის არომატული სუია, სხვა შორის ერთ-ერთი არის ახალზელანდიური. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ამ მაღალი, ვთქვათ, ხარისხის ინგრედიენტები დავიწყეთ წარმოება, ამ კონკრეტულად ამ რეცეპტისთვის ჩვენ დაგვჭირდა ეგრეთ წოდებული ახალი დანადგარი, რომელიც დუღილის პროცესის ბოლო ეტაპზე დაამატებს არომატულ სუიას, რომ ის თავისი, ვთქვათ, ბუკეტი, ვთქვათ, ყვავილოვანი, თაფლოვანი და ესეთი ტროპიკული ხილის ეფექტები შენარჩუნებული ყოფილიყო და წინ წამოწეულიყო. შესაბამისად, ინვესტიცია გავაკეთეთ, ეს ის არა რაღაც არსებული დანადგარი შენაკეთ, არა, ინვესტიცია გავაკეთეთ კონკრეტულად მორგებული ამ ბრენდზე და კონკრეტულად მორგებული ამ რეცეპტზე. და შესაბამისად მივიღეთ ეს და ამას ვთქვათ, საინტერესო გემოები და პლუს ამას ფილტრაციაც ვახსენეთ. ტრადიციული ფილტრაცია ითვალისწინებს, ნუ ფილტრაციას ან დიატომიტის ფილტრებით ან ქაღალდის ფილტრებით, ნუ ნებისმიერი ფილტრით. თუმცა ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ შეეწონებ ნაწილაკებს სუიისა და ალაოს, ასე ვთქვათ, ამ სითხეში ვაშორებთ არა ფილტრაციის მეთოდით, არამედ ეგრეთ წოდებული სეპარაციის, ციკლონური სეპარაციის, რაც იმას ნიშნავს, რომ ფილტრს არ ვიყენებთ, ჩვენ ვაშორებთ, შესაბამისად ტექსტურა, ფერი აბსოლუტურად განსხვავებულია და ის კრაფტისკენ არის მიმართული, რომელიც, ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის იქნება სასიამოვნო. ძალიან საინტერესო მიდგომები, საინტერესო ტექნოლოგია, სიახლეები, ახალი ინვესტიციები, მაგრამ აი კითხვა მაგ ბოლო კითხვა ზუსტად ამასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამ ხელა ინვესტიციების და იმის, ასე ვთქვათ, მომხმარებული რესურსის შეზღუდული რაოდენობით იწარმოება და შეზღუდული მისაწვდომობა ექნება მომხმარებელსაც, ხო? აქ ქსელშიც შეზღუდული იქნება და პრემიუმ ბარებზე და რესტორნებზე იყო საუბარი. ეს ხო არის მოქმედებს, ასე ვთქვათ, ნეგატიურად ბრენდის განვითარებაზე? თუ ზოგადად კრაფტ ლუდების მიდგომა ასეთია. ზოგადად ესეთი ნიშური პროდუქტია, თქვენც ახსენეთ, ეს არის პრემიუმ და სუპერ პრემიუმ კატეგორიაში გადის, ეს არის ის ლუდი, რომელიც ეს არ არის პირობითად ამ ჩვეულებრივი მეინსტრიმი. შესაბამისად ეს limited edition, ანუ შეზღუდული რაოდენობა ზუსტად კონცეფციაში, ბრენდის კონცეფციაში ჯდება. Ну, შეიძლება მომავალში გავზარდოთ მისი წარმოება, თუმცა ეს, ასე ვთქვათ, შეზღუდული რაოდენობა ჩვენ გარანტიას გვაძლევს, აბსოლუტურად დაცულები ვართ, რომ იმ ხარებს ბოლომდე შევინარჩუნებთ. ამ ტაატი ბევრი არ უნდა იყოს. მადლობა, მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ნიკოლოს. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენთან დღეს სტუმრად იყო FS საქართველოს კორპორაციულ საქმეთა დირექტორი ნიკოლოს ხუნძაკიშვილი. ვაგრძელებთ გადაცემას. თბილისის ქუჩებში მომავალი წლიდან მანის მარკის 18 მეტრიანი ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტობუსები ივლის. თბილისის მერიას 160 ახალ ავტობუს ტენდერში გამარჯვებული კომპანია თეგეტა მოტორსი მიაწვდის, რომელთანაც 259 მილიონიანი კონტრაქტი მალე გაფორმდება. ავტობუსების პირველი ნაკადი 2024 წლის 1 აპრილამდე უკვე საქართველოში იქნება. ახალ ავტობუსებს 162 მგზავრის გადაყვანა შეუძლია. ადაპტირებულია ШШМ პირებზე და მათში დამონტაჟებულია თანამედროვე სტანდარტების კონდიცირების სისტემა.
18 მეტრიანი ავტობუსებისთვის ქალაქის მერიის თქმით შესაბამისი სატრანსპორტო დერეფნები მოეწყობა. Acusticuri xmauris dasashvebi normebis gadametebaze kontroli gamkatsrdeba. Tbilisis merma kafe barebisa da restoranebis mflobelebs arsebuli normebis datsvisken mouzoda. Munitsipaluri inspektsiis samsakhurs ki monitoringis gamkatsreba da problemis mogvareba daavala arsebuli regulatsiit. Zogiert obiektze xmauris dasashvebi done dghegamis qvela monakvetshi shezghudulia da igi 50 decibels arunda aghematebodos. Აწარმოეს საქართველოში და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით სამეგრელოსა და აჭარის რეგიონში მედიატური გაიმართა. Მიზანი ბიზნეს მედიისა და ბიზნეს საზოგადოების მაქსიმალური ინფორმირებაა სააგენტოს საქმიანობის შესახებ. Მედიატურის ფარგლებში ჟურნალისტები სააგენტოს არსებულ და სამომავლო დაგეგმილ პროგრამებს გაეცნენ, ასევე ეწვიონენ ზუგდიდში მდებარე აწარმოეს საქართველოში საკონსულტაციო ცენტრს, რომელიც ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში ფუნქციონირებს და უახლოეს პერიოდში ოფიციალურად გაიხსნება. საკონსულტაციო ცენტრები მიმდინარე წელს ბათუმსა და თელავში ამოქმედდება. Სხვადასხვა ბენეფიციარებთან ერთად მოვინახულეთ ჩვენი ახალი საკონსულტაციო ცენტრი, რომელსაც ჰქვია აწარმოეს სამეგრელოში. Საკონსულტაციო ცენტრის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება მეწარმეების ადგილობრივ დონეზე დახმარება, მათი დიაგნოსტირება, თუ რა ჭირდება ბიზნესს სხვადასხვა კუთხით, იქნება ეს მარკეტინგი, ფინანსური მართვა, საგადასახადო თუ სხვა. Შესაბამისად, ამ პროექტის ფარგლებში უკვე მეწარმეებს აღარ დაჭირდებათ ჩავიდნენ დედაქალაქში, მათ უკვე თავიანთივე რეგიონში ექნებათ აწარმოეს საქართველოს საკონსულტაციო ცენტრი, რომელიც ბრიტანულ მოდელზე დაყრდნობით მაქსიმალურად ხელს შეუწყობს, რომ გახდნენ რჩევები უფრო მეტად განვითარებული. Მიმდინარე მედიატორის მხარდაჭერის მიზანია ბიზნეს მედიისა და შემდგომ უკვე ბიზნეს საზოგადოების მაქსიმალური ინფორმირება სააგენტოს პროგრამებისა და განვითარების გეგმის შესახებ. Და ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონული საკონსულტაციო, ეგრეთ წოდებული ზრდის ცენტრების კონცეფციის შესახებ ინფორმაციის ფართოდ გავრცელება. Გამოწვევების სოფლის მეურნეობაში, პროფესიული განათლების მნიშვნელობა და დასაქმების ხელშეწყობის შესაძლებლობები. Ამ საკითხების განხილვას დაეთმო ფერმერთა სათათბიროსა და დარგობრივი უნარების ორგანიზაციის აგრო დუოს შეხვედრა. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, განათლება სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. Აგრო დუოს მიზანიც სწორედ კადრების გადამზადებაა. Შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაც ის იყო, რომ ფერმერთა სათათბიროს წევრებისთვის გაეცნოთ აგრო დუოს საქმიანობა და მოეწვიათ ისინი ორგანიზაციაში გასაწევრიანებლად. Აგრო დუო 2019 წლიდან უზრუნველყოფს აგრარულ სექტორში პროფესიულ განათლებასა და შრომის ბაზარს შორის შესაბამისობას. Ფერმერთა სათათბირო აერთიანებს დაახლოებით 25-მდე ასოციაციას და სწორედ ამ პლატფორმის ფარგლებში ხდება დისკუსია, ასთა სხვადასხვაობის გაცვლა, სექტორის ზოგადი გამოწვევების შესახებ, ასე ვთქვათ, მსჯელობა, ინიციატივები, რომელიც სათათბიროში შემუშავდა, დაახლოებით 15-მდე ინიციატივა გაეგზავნა სამინისტროს და უკვე დაწყებულია შესაბამისი, ასე ვთქვათ, მოქმედებები. Მოგესალმებით, ჩვენ ჩართული ვართ აგროტურიზმის მიმართულებით, ამაზე ცალკე მუშაობა მიმდინარეობს სამინისტროსთან. Წელს მიმდინარეობს აგროდუოს სტატუსის მინიჭება სექტორული უნარების ორგანიზაციის სახით და შემდგომ უკვე ამ სტატუსის მინიჭებიდან დაიწყებს აგროდუო ფორმალურ საქმიანობას, თუმცა აგროდუო მანამდე 3 წლის განმავლობაში მუშაობდა. ამ დროისთვის აგროდუო აერთიანებს 10 სხვადასხვა ქვესექტორულ ასოციაციას. Მიზანი არის, რომ ეს ქვესექტორების რაოდენობა გავზარდოთ, მეტი ასოციაცია ჩართოთ ამ პროცესში, რათა ყველა ქვესექტორი სოფლის მეურნეობის იყოს დაფარული. Ახლა ჩვენ ეთერში აგრობიზნესის ტრადიციული რუბრიკის დროა. Რუბრიკის სპონსორია აგროსფერო. აგროსფერო, თანამედროვე ფერმერებისთვის. Თხილი საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი საექსპორტო პროდუქტია. ექსპორტის რაოდენობის გაზრდისა და მისი პოტენციალის სრულიად ათვისებისთვის არაერთი სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში თხილის გადამუშავების მიზნობრიობით ბოლო 10 წლის განმავლობაში 160-ზე მეტი პირი ბანკებმა 59 მილიონამდე ლარის სესხით დააფინანსეს. სოფლის განვითარების სააგენტოს გაცემულმა თანადაფინანსებამ კი 12 მილიონ ლარს გადააჭარბა.
Fermerebis mhardasaqerat khortsildaba miznoprivi programats. Metkhile fermerebi, romelta sakutrebashi 0,2 didan 3 hektaramde mitsis baghi aqt sakhmtsiposgan hektarze 500 larian dakhmarebas igeben. Მოქმედებს სუბსიდირების პროგრამაც, რომელიც ითვალისწინებს თხილის მოვლა მოყვანისთვის საჭირო საქონლის ღირებულებების სუბსიდირებას. Მნიშვნელოვანი სამუშაოები ტარდება აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის მიზნითაც. Დაწყებულია თხილის კადასტრში ბაღების რეგისტრაციაც. 2022 წელს 97 მილიონი დოლარის ღირებულების 22000 ტონა ქართული თხილი გავიდა ექსპორტზე. საექსპორტო თხილის 77% ევროკავშირის ქვეყნებშია გატანილი. Პირველ ადგილზე იტალია 10 მილიონი დოლარით, მეორე ადგილზე გერმანია 22 მილიონი დოლარით, მესამე პოზიციაზე კი ესპანეთია. Წელს იანვარ-მაისში საქართველოდან თხილის ექსპორტმა 32 მილიონ დოლარს გადააჭარბა. Აგრობიზნესის რუბრიკის ავტორი დავით ბირკაძე თხილის წარმოებელ ერთ-ერთ მსხვილ კომპანიას IG Agro-ს სტუმრობდა. Თხილის წარმოებელთა ასოციაციის მხარდაჭერით, ფერეროს გუნდის მხარდაჭერით, სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ასევე USAID-ის მნიშვნელოვანი მხარდაჭერით, ჩვენ მუშაობდით ქართული თხილის სექტორის ფორმირებაზე ევროპული სტანდარტის მიხედვით. Და ჩვენ 2022 წელს ჩაუშვით ეს საწარმო საქმიანობაში, რომელიც არის 100% ქართული ინვესტიცია, ქართული კომპანია. Ჩვენ IG Agro-მ შეისყიდა 650 გექტარი სარეაბილიტაციო თხილის პლანტაციები, უკვე გახდა სანიმუშო პლანტაციები და გვაქვს უმაღლესი კატეგორიის სხვადასხვა ჯიშები, როგორც იტალიური, ასევე ადგილობრივი ჯიშები და რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენს კლიენტებს უკვე ჩვენი ბაღიდან წარმოებული პროდუქციაც შევთავაზოთ. კომპანიამ მიიღო ISO სერტიფიკატი და BRC სერტიფიკატიც მივიღეთ. ხელი შეგვითხოვს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, გვაქვს IAP კრედიტი აღებული საწარმოს დასაფინანსებლად, პროცენტის სუბსიდირებას ახდენს სახელმწიფო, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პერკეტი აქვს. ჩვენი კომპანია თხილის მომარაგებას ახდენს თხილის წარმოებელთა ასოციაციის ფერმერების მეშვეობით. Ანუ ჩვენ გვყავს იდენტიფიცირებული ფერმერები, რომლებთანაც მთელი წლის განმავლობაში აგროკონსულტანტი მუშაობს, მათთან მუშაობს თხილის ხარისხის გაუმჯობესებაზე. არის თხილის საშრობების და მიღები პუნქტების ქსელი, რომელიც იბარებს ფერმერისგან პროდუქციას, აშრობს, ასაწყობებს და შემდგომში უკვე დაჯგუფებულ და მოწესრიგებულ ლოტებად გვაწვდის ქარხანაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რაოდენობრივი ზრდისა და ხარისხის შენარჩუნებისთვის. კომპანიას გააჩნია შესაძლებლობა მომავალი სეზონისთვის უკვე დღეში 60 ტონა თხილი მიიღოს საწყობებიდან, რისი მთლიანი გადამუშავება, სელექცია და პეკიჯინგი შეიძლება ერთ დღეში განხორციელდეს. პროდუქციის მიღებისას იქვე ადგილზე პირველ ლაბორატორიაში ხდება ფიზიკური ანალიზები, სადაც ამოწმებს პროდუქციის ხარისხს და მის ტენიანობას და ასე შემდეგ. ლაბორატორიული კონტროლი დაგვიდასტურებს, რომ პროდუქცია უკვე შეესაბამება ჩვენს სტანდარტებს. ჩვენ პროდუქციას ჩაუშვებთ საწარმო ხაში, გვაქვს პირველი ბუნკერი, რომელიც დაახლოებით 70 ტონა თხილის შენახვა შეუძლია. ჩაუყრით თხილს, შემდგომში იწყება მისი კალიბრაცია, მე გაგვაჩნია ცისკვილები, რომლითაც უკვე დაკალიბრებულ პროდუქციას გავტეხავთ, დავმიჯნა თხილის გულსა და თხილის ნაჭუჭს. შემდგომ ხდება თხილის გულის კალიბრაცია ცალკე განყოფილებაში, ცალკე ოთახში, სადაც გამიჯნულია თხილის სამპროვი ხაზი და თხილის კალიბრაციის ოთახი. თხილის კალიბრაცია ხდება ევროპული სტანდარტის მიხედვით 9-11, 11-13, 13, 15 და 15 პლუსი კალიბრებად. ჩვენ შევიძინეთ ორი ძალიან ძლიერი თხილის სელექციის დანადგარი, ტომრა ბელგიური წარმოების, რომელიც სპექტრული ანალიზით ახდენს პროდუქციის სელექციას 60 ტონა, შეუძლია რომ გაუმკლავდეს და მოახდინოს მისი სელექცია ერთი დღის განმავლობაში. რაც ერთის მხრივ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავზარდოთ წარმადობა, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორის მხრივ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ერთგვაროვანი ხარისხი ვაწარმოოთ წლის განმავლობაში და კლიენტს ვანახოთ, რომ ჩვენი პროდუქციის სელექცია ხდება ერთგვაროვნად მთელი სეზონის განმავლობაში. ასევე ჩვენ ნატურალური თხილის ნაწილში გაგვაჩნია კონტროლის ოთახი, სადაც ყავს ქალები, რომლებიც ხელით არჩევენ თხილს, უკვე აკეთებენ ტომრას მიერ გარჩეული თხილის კონტროლს. ზოგიერთ კლიენტს აქვს სპეციალური მოთხოვნა, რომ ნებისმიერი პროდუქცია მაინც დაეკვემდებაროს კონტროლს. სპეციალური მაგიდები გვაქვს, რომლებიც კონვეიერებით არის აღჭურვილი და ასევე აქვს ბოლოში მაგნიტი, რომ რაღაც მეტალის ნაწილაკები არ გაერიოს, ეს არის დაცვის მექანიზმია. შემდგომში ნატურალური თხილის შეფუთვა ხდება. ნატურალური თხილის შეფუთვა ხდება ბიგბეგებში, რომელსაც აქვს ავტოსემპლერი, ანუ როდესაც თხილი იყრება ბიგბეგში
ხდება მისი ავტომატურად ნიმუშის გამოყოფა, რომ ანალიზის დროს ძალიან კარგი მოცემულობა კონდეს და დატვირთვის წერტილში ჩვენ გვიყენია მეტალოდეტექტორი, ასევე რომ რამე მეტალი ან პლასმასი ან რაღაც სხვა ნაწილა კი არ გაიპაროს. ჩვენ ხარისხის კონტროლი გვაქვს პრიორიტეტად აღებული კომპანიაში, როგორც ჰიგიენური თვალსაზრისით, ასევე პროდუქციის ხარისხის თვალსაზრისით. შესაბამისად, ჩვენ შევხმენით ჩვენი საკუთარი ლაბორატორია, სადაც კეთდება ქიმიური მჟავიანობის ანალიზი, ფიზიკური ანალიზები და ამ სეზონზე ასევე გვექნება აფლატოქსინის ადგილობრივი კონტროლი ევროპული სტანდარტით. რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სანამ კლიენტთან გავაგზავნით პროდუქციას, გაუკეთოთ ანალიზი, მოერგოთ მის ხარისხს, დავამუშავოთ პროდუქცია მის ხარისხის შესაბამისად, ჩვენ როდესაც ახდენთ კონკრეტული კლიენტის პორცელში შესვლას, ვიღებთ მის ხარისხის მაჩვენებლებს, მოთხოვნებს. ჩვენი ხარისხის დეპარტამენტი ამუშავებს ამ დოკუმენტაციას ჩვენს ექსპერტებთან და კონსულტანტებთან ერთად. შემდგომ ხდება შემუშავება მისი ხარისხის შესაბამისი პროდუქტის, ნიმუში ეგზავნება მის პროტოკოლთან და ანალიზის პასუხთან ერთად. როდესაც კლიენტი დაგვიდასტურებს, რომ ეს ნიმუში მისთვის მისაღებია და ის შეესაბამება მის მოთხოვნებს, ჩვენ უკვე ვიწყებთ ამ პროდუქციის წარმოებას და ამისთვის ცალკე იქმნება რეცეპტი, რომელიც ნარჩუნდება და ინახება ამ კონკრეტული კლიენტის პორტფელის ქვეშ და მას შეუძლია იყოს მშვიდად, რადგან ჩვენ მუდამ ვაწარმოებ მისთვის სასურველი სტანდარტის პროდუქცია. ჩვენ გვაქვს მთელი საწარმოო ხაზი კომპანია Provindis, ღუმელი, რომელსაც აქ დაახლოებით 1 ტონა საათში წარმოდობა, ბლანშირების ხაზი გვაქვს, ამ კანის გაცვლის ძალიან მაგარი სისტემა გვიყენია და შეგვიძლია დავაწარმოოთ უმაღლესი ხარისხის კანგაცლილი პროდუქცია. მოსახალ ნაწილშიც ჩვენ გვიყენია ტომრას სელექციის დანადგარი, რომელიც ახდენს ამ მოხალული პროდუქციის სელექციას, რომ ის პროდუქტი, რომელზეც კანი არის დარჩენილი, იმის გამიჯუნა მოხდეს და სუფთა პროდუქცია გამოჩნდეს, რაც გვაძლევს საშუალებას პრემიუმ კატეგორიის პროდუქცია ვაწარმოოთ აი მოხალული თხილის ნაწილში. ჩვენ გვაქვს თხილის გრანულების წარმოების ხაზი, რომელსაც გააჩნია სპეციალური ასპირაციის ხაზები, რომლებიც ასუფთავებს პროდუქციას და ჩვენი წარმოებული პროდუქტი შეგიძლიათ ნახოთ, რომ არის უმაღლესი ხარისხის, ძალიან მაგარი ხარისხის ფქვილს ვაწარმოებ. გვაქვს ავტომატური შესაფუთი ხაზი, რომელიც ვაკუუმში ფუთავს პროდუქციას და ჩვენ შეგვიძლია დღეს ვაწარმოოთ 5 კილოგრამიანი, 10 კილოგრამიანი, 20 კილოგრამიანი, 15 კილოგრამიანი, 25 კილოგრამიანი შეფუთვა. ჩვენ შეგვიძლია პრემიუმ კატეგორიის პასტა ვაწარმოოთ 15 მიკრონიდან დაწყებული 35 მიკრონამდე. ძალიან სტრაფი წარმოების სისტემა გვაქვს, ძალიან ხარისხიანი ელექტრონული ნიმუშები გაგზავნილი გვაქვს ევროპაში პასტის და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. მემზადებით საექსპორტოდ და მემზადებით მომავალი სეზონისათვის, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ძალიან, იმიტომ რომ კომპანია IG Agro პირველად წარსდგება მთელი თავისი ძალით ევროპული ბაზრის წინაშე. კომპანიაში მუშაობს დაახლოებით 140 ადამიანი. ქარხანაში გულისხმობ და პლანტაციებში კიდევ დამატებით დაახლოებით 50 თანამშრომელი ყავს. სეზონურად მათი რიცხვი ბუნებრივია, შეიძლება 300-მდე წავიდეს მოსავლის აღების პერიოდში. რაც შეეხება ქარხნის გუნდს, აბსოლუტურად ყველა თანამშრომელი ჩვენ თვითონ გადავა ტრეინინგეთ. ეს გავაკეთეთ ქარხნის მშენებლობის პროცესში, როდესაც ევროპელი და თურქი სპეციალისტები იყვნენ ჩამოსული საქართველოში და აწყობდნენ თავიანთ სისტემას. ანუ უმაღლესი ტრეინინგი გაიარეს, ყავს უცხოელი კონსულტანტი, ექსპერტები, რომლებიც კონკრეტული პროდუქციის წარმოებაში ეხმარებიან ჩვენს თანამშრომლებს. ძალიან დიდი შრომა და მონდომება ჩავდებით, რომ ჩვენი ოფისი ყოფილიყო ძალიან ლამაზი და მიმზიდველი, როგორც თანამშრომლებისთვის, ასევე კლიენტებისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს რეგიონში ჰქონდეთ ლამაზი, ღირსეული სამუშაო ადგილი, რომ მათ ეამაყებოდეთ და უხაროდეთ კომპანიაში მოსვლა და მრავალწლიანი თანამშრომლობა ჰქონდეს იმ ადამიანებთან, ვის განვითარებაშიც და ვის გაძლიერებაში ჩვენ ფინანსური და ადამიანური რესურსი ჩავდით. პრინციპში წარმატებისთვის ყველა კომპონენტი შევხმენით, რეალურად გვიწევს მუშაობა, პოზიციონირება, ევროპის ბაზარზე შესვლა. ჩვენ უკვე ვარ წარმოდგენილი გერმანიის ბაზარზე, იტალიის ბაზარზე, ეხლა მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ ისრაელთან. ძალიან გვეამაყება, რომ ჩვენ გავხდით პირველი კომპანია საქართველოში, რომელმაც უკრაინაში კომპანია Roshens მიაწოდა პროდუქცია. მათი აუდიტორები ჩამოვიდნენ საქართველოში, მოახდინეს ჩვენი პროცესის დათვალიერება და სერტიფიცირება და ჩვენ უკვე მათ პირველი მიწოდება გავუკეთეთ პროდუქციის. ჩვენ გაგვაჩნია ყველა კომპონენტი ბიზნესის წარმატებული ფორმულისთვის, გვაქვს ჩვენი პლანტაცია, გვაქვს ჩვენი მოწოდების ხაზი, ძალიან ძლიერი საწარმოო შევქმენით, ყავს საუკეთესო სპეციალისტები, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას. ჩვენი კომპანიის მენეჯმენტში არის ჩართული ადამიანები, რომლებიც
რომლებიც ამ სექტორის ლიდერები არიან და ექსპერტები არიან. შესაბამისად, გვაქვს იმის ამბიცია, რომ რეგიონალური ლიდერი გავხადოთ კომპანია IG Agro თხილის სექტორში. Рубрики спонсория Агросфера. Агросфера. თანამედროვე ფერმერებისთვის. Amit დღევანდელი გადაცემა დასრულებულია გემშვიდობებით. Biznesi Rustavi Orzeki Khval 9:25-ზე უკვე Sofo Khanashvili-თან ერთად დაგიბრუნდებათ.